გამარჯობა. ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია. დღევანდე ვიდეოში ნახავთ ყველაზე საშიში ბავშვების სათამაშოებს. კომენტარებში დაწერეთ, რომელია თქვენი აზრით ყველაზე საშიში სათამაშო. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ბავშვებისთვის საყვარელი, უცხო, ორიგინალური და საინტერესო ნივთები ერთი შეხედვით თვალისმომჭრელად გამოიყურება. თუმცა ამ სათამაშოებთან კონტაქტი შესაძლოა პატარების ჯანმრთელობისთვის საზიანო აღმოჩნდეს. ტოქსიკური და ქიმიური ნივთიერებები, ტყვია და რეპროდუქციული მოწამვლა და ბავშვების ორგანიზმისთვის გამოუსწორებელი დაზიანებები არის ის, რასაც უხარისხო სათამაშოების გამოყენება იწვევს. სათამაშოებისთვის მრავალფეროვანი არჩევანი ნებისმიერი ასაკისთვის დღეს ყველა სივრცეში მოიძებნება და ხელმისაწვდომია. დიდ ღია ტიპის მაღაზიებსა თუ ბაზრობებზე ყველა ამტკიცებს, რომ დახზე განთავსებული პროდუქცია საფრთხის შემცველი არ არის, თუმცა მწარმოებელი კომპანიის შესახებ არაფერი იციან. სათამაშოების უმეტესობას ხარისხის ნიშანი და კომპანიის ეტიკეტით საერთოდ არ აქვთ. პირველი, ჰანა მონტანას პოპ ვარსკვლავის კარტის თამაში. მაილი საირუსი გახლავთ ამერიკის საყვარელი და მისაბაძი მაგალითი. ჰანა მონტანა პატარა გოგონებს თელს მსოფლიოში სურდათ ყველაფერი და ყველაფერი მისი სახელით, მათ შორის ამ გასაოცარი კარტის თამაში. მშობლები ენდობოდნენ ამ მომღიმარ სახეს, რაც გასაკვირი იყო, რადგან იგი შეიცავდა 75-ჯერ მეტ ტყვის იმ დონეს, რომელიც კანონიერად დაშვებულია სამომხარებლო საქონელში. ჰანა მონტანა ნელ-ნელა წამლავდა ბავშვებს. მეორე, კომპოსტოს პაჩი ბავშვებისათვის. ეს ტოჯინები აუცილებელი საჩუქარი იყო 1996 წლის საშობაოდ. მათ შეუძლიათ უკბინონ და გადაყლაპონ პლასტმასის საკვები. ბავშვების თვალში ისინი ისეთივე კარგები იყვნენ, როგორც ადამიანის შინაური ცხოველები. მაგრამ ამ ყველაფერს მეორე მხარეც ჰქონდა. სამწუხაროდ, ტოჯინები ვერ განასხვავებდნენ პლასტმასის საკვებს, თითებსა და ცხენის კუდებს. 100-ზე მეტი საჩივარი იყო მშობლების მხრიდან შეტანილი სათამაშოზე. ერთ შემთხვევაში გოგონას თმა სავარაუდოდ სკალპამდე იყო ჩამოწეული. ამ ხარვესის გამო ეს პატარა მონსტრები თაროებიდან გაქრა. მესამე, Sky Rangers-ის Park Flyer-ი, რადიომართული თვითმფრინავი. მიყოთ გულახდილები, დისტანციური მართვის თვითმფრინავები სახიფათოა მაშინაც კი, როდესაც სწორად ფუნქციონირებს. ყოველთვის არის იმის საშიშროება, რომ ისინი ფანჯარას, მანქანას, ანუ დანაშაულო ადამიანს დაეჯახება. დისტანციური მართვის თვითმფრინავების შეძენისას დიდი პასუხისგებლობა ჩდება. როგორც ჩანს, არავის უთქვამს Sky Rangers-ის შემქმნელებისთვის, რომ ეს სათამაშო მიდრეკილია სპონტანური წვისკენ აფრენისას, შუა ფრენისას და დაშვების დროს. მოკლედ, ნებისმიერ დროს. ამ ყველაფერს მოჰყვა დამწრობა. სვენის დოებითი დაქვეითება, დაზიანებული თვალები, სახისჭრილობები ბავშვებს შორის, რამაც ეს სათამაშო საშიში გახადა. მეოთხე, ზულუ აფეთქების თამაში. ეს სათამაშოები 1930-იანი წლებიდან 1960-იანი წლებამდე ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებენ, რომ თითქოს ისინი შექმნილია იმისთვის, რომ მოეშორებინათ და მოეკლათ ყველა ბავშვი, სანამ ისინი სრულწლოვანებას მიაღწევდნენ. გარდა ყველაზე ჭკვიანი ბავშვებისა, გამონაკლისი არც ზულუ ბლოუგანი იყო, ზულუ ბლოუინგ გეიმიდან. რამდენიმე ვერსია გაიყიდა 1920-დან 1960-იან წლებამდე, მაგრამ ყველა მათგანი შედგებოდა გრძელი ნივთისგან და პატარა ბასრი ისრებისგან. შიგნით უნდა ჩაგესვათ ის არის. ჩაგესუნთქა და ტუჩებთან მიდებით ჰაერი გამოგეშვათ პირიდან. უამრავმა ბავშვმა არასწორად მიიღო ეს ინსტრუქცია და ისრები ჩაისუნთქა, რასაც ცუდი შედეგები მოჰყვა. მეხუთე, Battlestar Galactica, Colonial Viper. გახსოვთ ის დრო, როდესაც კომპანიებს არ უწევდათ თავიანთი პროდუქტების გაფრთხილებებით დაფარვა? მატელის ხალხი ნამდვილად არაკეთებდა ამას 70-იანი წლების ბოლოს, რა დროსაც დაფიქსირდა სამი შემთხვევა, როდესაც ბავშვებმა შემთხვევით სახეში გაირტყეს. Colonial Viper-ის ზამბარიანი რაკეტით ასევე გადაყლაპვის შემთხვევაც დაფიქსირდა. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა სამწუხაროდ 4 წლის ბავშვის გარდაცვალებით დასრულდა. ამ ყველაფრის შემდეგ მატელმა დაიწყო ჩახშობის საშიშროების სტიკერების დადება ყველა მათ სათამაშოზე, რა შემდგომში სავალდებულო გახდა სათამაშოების ყველა მწარმოებლისთვის. მეექვსე, CSI, დანაშაულის ადგილის გამოძიებისას გამოსაყენებელი თითის ანაბეჭდის გამოკვლევის ნაკრები. ეს სათამაშო ნაკრები არამხოლოდ შეუსაბამო, არამედ შხამიანიც იყო. დადასტურდა, რომ თითის ანაბეჭდისათვის გამოყენებული ფხვნილი შეიცავს ასბესტს, რომელმაც ჩასუნთქვისას შეიძლება გამოიწვიოს სასიკვდილო რესპირატორული პრობლემები. და კიბოც კი, ამ ყველაფერმა გამოიწვია კლასობრივი სარჩელი მათ წინააღმდეგ. CBS-ი ქსელია, რომელსაც აქვს სათამაშოების ლიცენზირება. საზოგადოებასთან ურთიერთობის კოშმარის ფონზე, წარმოებელმა პლანეტ თოისმა გაკოტრება გამოაცხადა. მეშვიდე,
თუ არის ფეხსაცმელი. საქანელები, ბატუტები, როგორც ჩანს, ბავშვებს უყვართ, როცა მათი სხეული მაქსიმალურად მაღლა იწევს ჰაერში. თუ არის ფეხსაცმელის პირველი თაობა 1950-იან წლებში გამოვიდა. ლითონისგან დამზადებული ეს ფეხსაცმელი ფეხებს გორგოლაჭების მსგავსად კედავდა. ისინი ასევე წარმოუდგენლად ძიმე იყო, რამაც გამოიწვია ბევრი მატერიალური ზიანი ბავშვებს შორის და ასევე უფროსებშიც. რადგან როდესაც ბავშვები იყენებდნენ თუ არის ფეხსაცმელს, ზოგ შემთხვევაში დაბიჯებისას დედას და მამას ფეხის თითები გადაუტეხეს. ნიკელოდეონმა გამოუშვა ბევრად უფრო უსაფრთხო პლასტიკური ვერსია 90-იან წლებში, მაგრამ ტერფების დაჭიმვა და მოტეხილობა გაგრძელდა. სათამაშომ სიამოვნება უნდა მოგანიჭოს, თუ არის ფეხსაცმელი კი ამის საპირისპირო იყო. მერვე, გილბერტ U-238, ატომური ენერგიის ლაბორატორია. 1910 და 50-იან წლებში AC Gilbert Company იყო დიდი სახელი სათამაშოებში. 1913 წლის Erector Set-ი იყო ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი სათამაშო, რომელიც მსოფლიოს ოდესმე უნახავს. მისი გამოშვებიდან მომდევნო 40 წლის განმავლობაში კომპანია განაგრძობდა მრავალფეროვანი სამეცნიერო სათამაშო ნაკრების გამოშვებას, რომლებიც თანამედროვე სტანდარტებით საკმაოდ საშიში იყო. ქიმიის ნაკრები ასწავლიდა ბავშვებს ასაფეთქებელი ნივთიერებების დამზადებას. მინის საფეთქების ნაკრები მოიცავდა 1000 გრადუს ფარენჰეიტის ტემპერატურას. მეცხრე, სათამაშო იარაღი, მათ შორის BB იარაღი. BB ტოფი არის საჰაერო იარაღის ტიპი, რომელიც შექმნილია მეტალის სფერული ჭურვების სროლისთვის. ბავშვებს FBI-ის წევრების დიან, თუ ცეცხლსასროლი იარაღის მოწინააღმდეგე ოჯახები, მათ მაინც უყვართ სათამაშო იარაღით თამაში. შესაძლოა ეს ჭურვების სიჩქარე, ხომაღალი ხმები, პოპულარული სატელევიზიო პერსონაჟების გავლენა, ან სხვა რამ ახდენს გავლენას. ეს სათამაშო იარაღი ტოვებს სერიოზულ სისხლჩაქცევას და ხშირად იწვევს დამწრობას. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სათამაშო იარაღი არ არის არსებითად საშიში, ისინი ხშირად გავს რეალურს და შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული დაზიანება ან სიკვდილი. მე-10. გაზონის ისრები. ამ დიდი ზომის ჭურვებს აქვთ პლასტმასის ფარფლები და მომრგვალებული წონიანი ლითონის, ან ზოგჯერ პლასტმასის წვერები, რაც ეხმარება ფრენასა და დაშვებაში. ეს არის მარტივი გასართობი მთელი ოჯახისთვის. ეს სათამაშო ასევე ცნობილია როგორც ჯოტები ან ეზოს ისრები. ისინი პოპულარული იყო 1950-იან წლებში, მაგრამ მოგვიანებით აიკრძალა ტრავმების გამო. აკრძალვა გაუქმდა 1960-იან წლებში, იმ პირობით, რომ ისინი არასოდეს იქნებოდა გაყიდული ბავშვებისთვის. ეს ყველაფერი მოხდა მას შემდეგ, რაც 7 წლის გოგონა სიცოცხლე შეეწირა ამ ამბავს. როგორ შევარჩიოთ უნებელი სათამაშო? ბილი სათამაშოები შემადგენლობის თვალსაზრისით ნაკლებ სახიფათოა. მათი მთავარი ნაკლი ის არის, რომ საუკეთესო ნიადაგს უქმნის ტრის ნაწილაკებსა და ალერგენებს. ტოქსიკური ნივთიერებების შემცველობა ნებადართულზე დიდი დოზით, უმეტესად პლასტმასის, რეზინისა და ლითონის სათამაშოებში გვხვდება. მათ რიცხვში შედის იარაღი, თოჯინები, მინიატურული სახლის მოწყობილობები, ჯარისკაცები, კუბები. ასევე სახიფათოა უხარისხო საღებავით დამუშავებული ნაწარმი, ცხოველებისა და სუპერგვინების ფიგურები, კონსტრუქტორები, ფაზლები. საქართველოში კვლევა აჩვენებს, რომ მაღაზიებში ნაკითი სათამაშოების უმეტესობის 10-დან 9 შემადგენლობა საშიშია ბავშვებისთვის. საშიშ სათამაშოებში DHP-ის დონე ევროკავშირის კანონმდებლობით დადგენილ 1 მილიგრამზე მაღალია, რაც კანონით აკრძალულია. DHP ერთგვარი დამარბილებელია, რომელიც პლასტმასას ელასტიკურობასა და დრეკადობას ზენს. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მომავალ ვიდეომდე.